Kemişe şanlısı dosya koyarız daha çok boşluğu. O gün mesela o gün gibi daha bir var mı baba? Bak bunlar bu bu tam da bir proda. Gözmeyen eski bir drive o. Havada çapı kırmıyor bu. Getirdi. Lekriya nasıl bana böyle bir şey yapar? Tak tak da gadol tutetro pro. Bir cerdik ya Alexia popüler oda mı? Örtüm temat su pro zogali popüler oda. Ardından Mehmet Sargavak zorunlu. Ახალი ტიპის კლიენტურაზე გასვლა, მით უმეტეს პატარა ქვეყანაში, რომელშიც ავად თუ კარგად საბანკო სექტორი
განვითარებულია და ცოტაა დარჩენილი ნიშები. ამის ალტერნატივა თეორიულად იქნებოდა ჩვენთვის პრეჩელი დაგვერომეთობიდან, მერე დაგვეცა და ვინმე თუ შემოვიდოდა შეიძლება არ ხდება, ეგრე ახალი ემპორაზე არ გადიან, მიხოდეს როცა გინდა ახალგაზრდა სეგმენტი, ფულის ონლაინ ხარჯავი სეგმენტი, სეგმენტი რომელიც მობილურთან კარგად არის, სმარტფონთან კარგად არის, სახში ბროდბენდიები და ასე შემდეგ. Ანუ აი ეს ლოგიკა იყო და მუცხადია რომ ელექტრონ გადახდებში ჩვენ გვაქვს გარკვეული core competence, უნდა ვიცით რომ ბანკივართ მილიონახევარი კლიენტი და რომელიც თვეში 4 მილიონ ტრანზაქციას აწარმოებს. მესამე დიდი მიმართულება ეს არის ეგრეთ წოდებული VoIP communications, ეს არის ინტერნეტ ტექნოლოგიაზე აგებული ხმოვანი საკომუნიკაციო კავშირი. Ანუ აქაც ეს არაფერი ორიგინალური არ არის, თამაში ცხადია, ხოლმე გადიგონია ბევრი სხვაც, მაგრამ ნუ საქართველოში წამყვანი დამოუკიდებელი ბიზნესია და აქაც გარდა იმისა, რომ საკმაოდ კარგი ქეშფლოუსია სამ თავის ზომის კომპანიისთვის, ამ მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რა, რომ ჩვენ ვთქვათ, გვაქვს კიდე ერთი ბაზრის დიდი სეგმენტი, ეს არის ქართული დიასპორა, ეს არის მილიონი ადამიანი, ვინც ცხოვრობს საზღვარგარეთ და ეს ვთქვათ, ხშირად რეკავს სახლში. ანუ რეკავენ მას და არ არის ესე რომ თქო ყველა სახლობლები და ყველა ოჯახის წევრები აქვს, თქვათ Skype-ში არიან და ანუ Skype-ით რო მისაღებო შესაძლებლა რა ხდება ქართული სატელეფონო ნომრის ქალაქის ნომრის ესე რომ მინიჭება და ვინაიდან ეს ყველაფერი VoIP არის ინტერნეტ პროტოკოლზე დაფუძნებული, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეგიძლიათ რეკოდ თბილისში ან დაგირეკოთ თქვენ და ეს იქნება ადგილობრივი დაიწყო. Da, ai sulahali gimatuleva, rogoși să givele, pilot cel din pehi, etiquele este în acest digital content, un cel din in vitro, publishing, ვაქს აქტივები ასევე საფორმერეთ ამაზე დაგავხდეთ გეთქვით აბა აი პირველ რაღაცას მინდა დავუსვათ ხალხი თორემ ჩვენ არც ერთ კომპანიაში 100% არ გვიგებია კონტროლი კი ეს მნიშვნელოვანია მაგრამ სტარტაპ ბიზნესში ინვესტირება ისე რომ მისი ფაუნდერები ან დამაარსებლები გავიდნენ მაგ ბიზნესიდან რაღაც ვიღაცა შეიძლება მოწონდეს ეგეთი მოდელი მე არ მომწონს არ მჯერა და შესაბამისად ყველა ამ კომპანიაში შენარჩუნებულია ის ხალხი და დემდე აღწერებული მუშაობას, ვინც ეს კომპანიები დაარსა და ასე ვთქვათ, რაღაც იმ მინიმალურ დონემდე მიიტანა, როდესაც ვთქვათ, ჩვენთვის გახდა საინტერესო, ჩვენ ესენი აღმოვაჩინეთ, ვიპოვეთ, ინვესტიცია გავაკეთეთ და ასე შემდეგ. შემდეგ ვერძე რომ გადავიდეთ, ეს არის ჯგუფის სტრუქტურა, უბრალოდ ანუ როგორც ვთქვი, ასე ბიზნესებში არის კონტროლი გარდალინჯესა, უცხოურ ბიზნესებში ცხადია ჩვენი პატარა ინვესტორი ვარ, თუმცა ვთქვათ ძალიან საინტერესო მიმართულება ჩვენთვის და ძალიან მიამატება ზოგი ისეთ ვთქვათ აქტივში აი ამოყავით თავი მომნახევარწლის განმავლობაში. შემდეგ დაწყებული ამას ვერ წაიკითხავს, მაგრამ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, ანუ შარშან კონსოლიდირებული შემოსავალი ყველა ამ ბიზნესისა, რომელსაც ვაკონტროლებ, რომელიც SMAPEX-ის ინკუბატორში არის გაერთიანებული, იყო 2.5 მილიონი ლარი, წელს მარტო პირველ კვარტალში იყო 1.1 მილიონი ლარი. ანუ რომ დააწლიუროთ, დაახლოებით სადაც 4.5 მილიონ ლარზე დავალთ, ანუ ფაქტიურად დაავადებული იქნება შემოსავალი და იგივე დინამიკა არის პრაქტიკულად ყველა ძირითადი პარამეტრით შარშა თუ ამ ბიზნესებმა, ესეც საკმაოდ უცნაური და საინტერესოა, რომ ერთი ორი თვის შექმნილმა ბიზნესებმა ფაქტობრივად ყველა მოგებიანია, ფაქტობრივად ყველა მოგებიანია. და შარშა მათი ჯამური მოგება თუ იყო, ნუ არც არაფერი, 124,000 ლარი წელს მათი ჯამური მოგება იქნება დაახლოებით 750,000. ამ პატარა ბაზარზე რამდენი პატარა სტარტაპ კომპანიისთვის ალბათ არც ისე ზუსტი შედეგი. შემდეგი. Ну, როგორც დისტერბები რო დაგანახოთ, აი მაგალითად, ნამბრო რეგისტრი იუზერს, რო ანუ რეგისტრირებული მოხალისეები. იმანის შემთხვევაში, ერთ წელიწადში და იყო 922%, ახლა არის 750 მეტი
საფულე დარეგისტრირებული ძირითადად საქართველოში, მაგრამ არამარტო და ამასაც ვისაუბრებთ. Მაგალითად, სუპის შემთხვევაში რეგისტრირებული მოხმარებელი 4-7%-ით გაიზარდა ერთი წლის მანძილზე. Da, nu, ai analogii urististe pe viigua, ყველა parametri tara, მაგრამ ბევრი parametri. Realul, startup business-ში, nevismier sferul să heba, metacleba. O aramarto online business, tu ți-am igor rinșima, anu tu, ragața sa arse, visero, margan, ganska, sac marisie, pas visteva dobro, vse energie orizeri, tveși, zirmeti, oții, zdati, poți, tveși. Ca izardo, albat, Albat a atins acest business în dația, în acest program, în acest șerbegi. Anu, rato gava că te trebuie la perigata, cu ce un entuziasm să vă afișe în tădu. Pirueli Isaris Rom, mai antreprenorship is tel șeț cobla, sa că pe lui ce un iazrit arhteba, sa că marisat, ce un iazrit arut să efa armin, cam ugit hoțele în ceavă, dar omara. Ai hart, țampoani, universitetis, სწორედები რამდენს გაქვთ თქვათ მიზნად რომ დაამთავრებ თქვენი ბიზნესის დაწყება ან აწყობა და აი ანტრეპრენორი რომ დავხვდეთ 1 2 ხო კარგი შედეგია ძალიან მე ბევრად უარესებული ძალიან სასიამოვნოა მაგრამ ისიც გესმით ალბათ რომ თქვენ არ ხართ ასე დამახასიათებელი სოციოდემოგრაფიული ჯგუფი ხო ზოგადად ქვეყანაში ბევრად უფრო ნაკლებია ინტერესიც, ცოდნაც, ენთუზიაზმიც და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ამას ჭირდება ხელშეწყობა, მაგრამ ჩვენ ვართ რა ერთი სკრივ თავისუფალი ბაზრის მიმდევრები და მეორე სკრივ შესაბამისად ვართ გაქრებული ჩანსადი ცინიზმი ყველა სხვა სტიმულირების სისტემის მიმართ, ანუ ჩვენ ამას ვარგებთ, მათ შორის ჩვენი მოგებისათვის, იმ ფაუნდერებთან და იმ ანტრეპრენორებთან, ვის ბიზნესებში ჩვენ ვაბანდებ ფულს. Titon მიდგომა ეს არის გარკვეულ წილად ჰიბრიდი, ანუ ვენჩურულ კაპიტალ შორის და ინკუბატორ შორის. რას გულისხმობ ჰიბრიდში? ანუ რეალურად არსებობს Space-ი, ჩვენი Liberty Towers-ის მე-12 სართულზე, სადაც ყველა აი სტარტაპ კომპანია ზის, ყველანი ისინი იქ მუშაობენ, ანუ 800 მეტრიან ფართობში. შედეგად ამისა ხდება ურთიერთგაცვლა ინფორმაციის, IT შტიკები ერთად ზიან და მუშაობენ და ასე შემდეგ. ჩვენთვისაც უფრო მარტივია ეგრე, თუმცა რა თქმა უნდა, ალბათ ყველა სხვა სიკეთეს რომ შევადაროთ, ანუ იმ ფართობში ყოფნა ალბათ შედარებით ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია, რაც ჩვენ ამ კომპანიებს მივეცით, თუმცა ეგეც არის. Და მეორე არის ეს კომპანია Venture Capital Group-მა, იმიტომ როგორც ვთქვი, ჩვენ უკვე დავიწყეთ საქართველოს ფარგლებს გარეთაც ინვესტირება ჩვენთვის საინტერესო სამარხებში და ეს რაღაც ეგეც ჰიბრიდია. რაც შეეხება ინკუბატორებს, მან არის რამდენიმე რამდენიმე როგორც ძალიან ბევრია დასავლური ანალოგი, თქვა თუ ის მოდელსაც ჩვენ მეტნაკლებად ეგულირებას უკეთებთ, ყველა ცნობილები რომ ვიხოთ Seedcamp, Y Combinator, Techstars, და არის უამრავი ჩიბერი. ეგეთი რამე ჩაწეროთ, აი ასობით ამოვა, ყველა ერთი ხარისხის არ არის, ესენი მართლა ყველაზე კარგები არიან, ვთქვით მიბაძოთ. Sărăt cam obis, sau ce cam obis, sau ce rara. O dacă ide să interesă tema, că și eleva oștua și cuvânta nimatuis, vin să apireps, antreprenorship și tavis, țalebis, mosinjuas, da, egeti care nu gați oatele bis mutebas, anu cuen, șe mă duc omaz de sectembrie dran, va apire pro democratie uri da vădăt, ce alef și unii s-ar mea nu gără, să-și da să-l gără, să-l globalul fenomenia, vă rog am nevoie să lis, tot să tardeva, să lis dacă e fel în orice regăsă de bulis, Startup Weekend. Anu am bonus de eba scaus, te-au sponsorii, nu am și trebuie să acolo și am trebuie să ies, va cuen, bine mi cuen, september și, hteba, ce uzguda, vă practic, vă nebismier, antreprenori, nebismier, startup business, să spăt ce ulia, მომართვა და დასწრების სურვილის გამოთქვა, ნუ რაღაც მინიმალური სელექციის დონეზე, უფასოდ ცხადია და ასე შემდეგ, ხდება მათთვის როგორც ვთქვათ ამ ბონიზიებას, როგორც ეს ორთრიანია, სამთრიანი ადგილის გამოყოფა, დესკის გამოყოფა, მათი პროდა და ასევე პრეზენტაციების, ასე ვთქვათ განრიგში მათი ჩასმა, რომ თავისი პროდუქტის დემო თუ უკვე გაშვებული თუ არსებული პროდუქტი თუ ინოვაცია და ასე შემდეგ ეს წარმოადგინონ. აქეთა მხარესაც დასწრება მეტნაკლებად თავისუფალია, ანუ ცხადია ვიქნები ჩვენ, მაგრამ იქნება კიდევ დიდი რაოდენობა, ასე ვთქვათ,
expertebis shesazlo investorebis IT shtikuri kompaniebis da ase shemde da amitom ai ese tushvalo garemoshi majoris ezlevat ai am startupebis dafuznetebs sashvaleba ro tavisi produktebs zamoachinon tu servisi rada chela miigon idealu shemtovashi investirebas mohtos da ase shemde ну а я формачи тартус член авихет ეს პრეფაზე როდესაც ის დაიწყო პროექტი სიცხვილია ბაქოშის ჩატარდა ერთი და აი ეს იქნება სექტემბერში და მეორე რო სექტემბერში გაჩნდება ჩვენ პლატფორმაზე ეგრეთოდებული crowdfunding-ის ელემენტები რაც ნიშნავს იმას რომ გარკვეულ ჩვენ სტარტაპებში ჩვენ ანუ აი ონლაინ მიცემთ სხვა ადამიანებს qualified investors in progress მაგალითად ბიზნესია თანამონაზონობის და თანაინვესტირების საშუალებას ეს მინდა ონლაინ. ანუ აი ეს ორი დემოკრატიული ინოვაცია შემოვა სექტემბერ-ოქტომბერში და სექტემბერში დიდი შედეგი. ისტორიაზე რომ ვიკრათ, ანუ SmartX-ის რებრენდინგი მოხდა 3 წლის წინ, 2.5 წლის წინ დაახლოებით პირველი ინვესტიციები გავაკეთე 2011 წლის ივნისში, ეს იყო კომპანია Imani, სადაც ახალებანი მუშაობს და კომპანია Money Movers, რომელიც არის ფაქტობრივად ვირტუალური currency dealer, web money to swap dealers, გადასვლის ბიზნესია, Imani თავად საფუძველია. შემდეგი შენაძენი იყო Pinpoint, რომელიც არის ერთადერთი ეს ქართული უკა ქართული კონტენტი, ანუ გუგუსკია რეჯიმებით, მაგრამ ნუ ჩვენი ლოკალურობის ხარზე და კვალობაზე ის გამო ჩვენ გვაქვს კონტენტი და რამდენიმე ისეთი ფიჩერი, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ ექნება Google Maps. პროექტი დაუსრულებელია, კიდევ ბევრი არის გაუჭირდება, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ფიჩერი, რომელიც არის, შეიძლება სათამაშო ფუნქციონალი უფრობა, მაგრამ ჩვენ გვაქვს Street View, ჩვენ ვები კიდეთ ის კამერები პანორამული და ასე შემდეგ და გვაქვს გადაღებული დაახლოებით 320 კილომეტრი Street View. ნუ და ასე წელი გავა სანამ Google შეიძლება დავთვალოს საქართველოსში პანორამული გადაღებები და ჩემია ანუ არსებობს ეს უკაუპეთო, მალე არის არსებობს, აი როგორც რუკა დღესაც არსებობს, Street View-ს არის ყველაფერი. და რა ტერიტორია არის მოცული? Street View თვითონ რუკა საქართველოსია, ბუნებრივია. Street View-ზე წელს გაზაფხულზე დავიწყეთ არა თბილისის გადაღება, მაგრამ ალბათ 3-4 თბილისია. მაგრამ რაღაცეები უკვე დამატებული არის დაჭერილი. უმეტესწილად თბილისია, მაგრამ აი წელს სულ გასულებია და სანამ აი ამ ინდია და საფულია სულ რაიონში. ნუ აჭარა და ასე შემდეგ. თვითონ ის რომ კომპანია გამინესე. კი, ეს კომპანიებიც ან ჩვენ ვიპოვეთ ჩვენ თვითონ, მოგვეწონა რას აკეთებდნენ და ჩვენ მივაკითხეთ ჩვენ დავესაუბრეთ, რაღაც ურთიერთობა დავამყარეთ და შევთავაზეთ ინვესტირება და ერთი ორი შემთხვევა, როცა იმათმა მოგვაგნეს ჩვენ. ბუნებრივი სელექტიურები ვართ, ანუ ჯამში ხოთ ესე თქო, რამდენი 7 ქართული აქტივი გვაქვს ნაკიდი, ალბათ 40-მდე კომპანიას დავესაუბრეთ, ხო? აი ესე რომ ან იმათ უპოვი ვართ, ან ჩვენ, ხო? მაგრამ აი და ნუ ეს venture capital-ისთვის საკმაოდ ნორმალური პროპორციაა. მაგრამ კი, ანუ ისეთებს საფინანსო ბიზნესს ყოველ დაწყებულია თუ თქვა ბიზნესების წარმოქმნაში პროექტში. არ არის გამორიცხული მაგ შემთხვევაშიც კი, ოღონდ კარგად უნდა გვესმოდეს ნიშა იმ ადამიანების შესაძლებლობები, მასშტაბი ბიზნესის, ინვესტიციების მოცულობა, რატო კეთდება, არის თუ არა ექსპორტირებადი თეორიულად მაინც ამასაც მოგახსენებთ, ანუ ჩვენ წელს უკვე ვიწყებთ ჩვენი ბიზნესების ექსპანსიას მეზობელ ქვეყნებში და ასე შემდეგ. თქვენ რო შეხვიდეთ SmartX Jazz-ზე, იქ საკმაოდ დეტალურად 1-3-4 გვერდი არის ჩამოწერილი our approach, ანუ ჩვენ რას ვეძებთ აი ამ სავარაუდო კომპანიებში თუ ადამიანებისგან, რა კრიტერიუმები გვაქვს, რატო გვაქვს და ასე შემდეგ. საკმაოდ ჩემი აზრით ნათლაწერია, მაგრამ გამორიცხული არაფერია. ჩვენ ვართ როგორც angel investors-ები, ანუ ეს სულ საწყის ეტაპზე, ისე რაღაც early stage, seed stage. კი. კონკრეტული სფერო არა ზოგადად. Ну, а и сотхи сфера, раз თავიდან ვახსენებ, ეს ყველაფერი ცალია ვებსაიტზეც არის თელი ეს კონტენტი. ანუ გადახდები local deals research, digital content, voice კომუნიკაციები, ეს სოთხი ჩვენთვის ყველაზე ახლოა, მაგრამ
ამდროდ არ გამოვიდა სოცბას პერიოდში ეს ინვესტირება. ბაზარი პატარაა და ეხლა ეს ესელექტურებული. ძალიან შორს არ უნდა იყოს აი ამ თემების ძალიან შორს რაღაც. ბიოლოგიურ რაღაც ბაიომედიკალ რაღაც ერთ ჩვენ ვერაფერს ვერ შევძენთ ეგეთ კომპანიას, რო ადგენა არ აგვაქვს. ალბათ არასდროს იყოს. ონლაინ კომერციის იმბლი თუ რამე არის, ალბათ მაინტერესებს. ესე იგი, 2012-ის იანვარში იყიდეთ სლუპის 20% და აი თქვენ კითხვაზე რომ გავაგზავნო პასუხის გასება სამრო გემასორება რამხელა იყო მაშინ ალერში. ზომი. ანუ არსებობდა, არ იყო მარტო ქაღალდზე, მაგრამ ნუ იყო 7000 ლარის ბრუნვა ქონდა სულს როცა იყიდეთ მაშინ. სამი-ოთხი შეტავაზე ვაიდო და ეხლა 380 შეტავაზე ვადევს ყოველ თვე. ზორითვის მადას მივაყოლეთ ფრიშოპი შარშან აპრილში. ესეც ძალიან პატარა იყო, როცა ვიყიდეთ. მაიფონიც აპრილში ვიყიდეთ. მერე წლის ბოლოს იმანი და მანიმულერსმა დაიარეს რეგისტრაცია ევროპაში, როგორც საგადახდო მომსახურების პროვაიდერებმა შევიდა და დაბაშაშა კანონი ელექტრონული გადახდების შესახებ. წელს, აი ცოტა სხვა მიმართულებით ვიგებია. ნუ პირველი, რაც სასიამოვნოა, არის ის, რომ როგორც ვთქვათ, ყველა ეს კომპანია მოგებიანია, სადაც მზარდია, სადაც გამიმართლა, სადაც ჩვენ მუშავეთ კარგად, სადაც კომპანიის დამფუძნებლებმა ან ყველამ ერთად, ფაუნდერებმა პროფესორად. მაგრამ წელს უკვე ჩემთან გასაოცრად ჩვენ პირველი დივიდენდების ამოღება დავიწყებთ ერთი ორი კომპანიის მომგებიანი არის ყველა. და ბუნებრივი ახლა ის ამოღებული დივიდენდი და cashflow სახში დასაღებად არავის არ გვაინტერესებს, ეს მრავალწლიანი ინიციატივაა, შესაბამისად წელს აი გავბედეთ და დავიწყებთ ინვესტირება ქვეყნის გარეთ და სამი ეგეთ ინვესტიცია გვაქვს განხორციელებული. შემდეგ ვერ გადავალთ იქ უფრო დეტალურად არის, თუმცა მანამდე ერთ წამიანობას აი კლიანი ციფრები რო გითხრათ, ანუ ჯამში მე ამას ჩავდე 950000 ლარი. ნუ დივიდენდები ჯერჯერობით რაც ამოვიდეთ არის 120000 და ახლობლებით და ანუ 180000 ლარად აშენდა ნაპირი იქნა და აშენდა ბიზნესები, ვისიც ლევანდები შემოსავალი, ციფრება ჯამური შემოსავალი 1.5 მილიონი დოლარი. საკმაოდ კარგი შედეგია ჩვენ მაყურებელთა აი შემდეგ სლაიდზე რო იჩვენოთ, ანუ ჩვენ კონკრეტულად და საინტერესო ფაქტი ის მოხდა, რომ ესეც გარკვეულწილად აი ელექტრონული სივრცის განვითარებას უკავშირდება რა. ბევრად მარტივი გახდა სტარტაპების მოძიება ინვესტორებისთვის და პირიქით ინვესტორებზე გასვლა სტარტაპებისთვის. ეს ხდება გლობალურად რა. ანუ ხალხმა დაიწყო ჩვენი შემჩნევა და ძალიან ბევრი წლის დასაწყისიდან თავის 22 მსხვილი სტარტაპი დაგვიკავშირდა. ერთი ორი ჩვენს ვიყოვა. ხო, ანუ საოცარი ძალიან პატარა. Ну, ძირითადად პოულობენ და გვიკავშირდებიან პრიბალტიკიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან, ერთი იყო თურქეთიდან, ძირითადად აი ეს და ჩვენი სამეზობლო. Ну, ბუნებრივია, სელჩიდან და აფრალიდან, თქო, ქართული ინვესტორები რატომ თუ ახლობელ ნიშოვია, არ ვერ იმოვია, ალბათ პრობლემაა. მაგრამ ანუ ჩვენ და ამ 22-დან ჩვენ სამი ინვესტიცია შევარჩიეთ. პირველი ჩვენი ნაპოვნია Coinbase. Coinbase ეს არის ფაქტიურად აი PayPal-ის ფუნქციონალი ოღონ Bitcoin-ის თუ ვინმე მისის ავტორიაში Bitcoin-ი არა. არა. Bitcoin-ი არის საკმაოდ ახალი ფენომენი, 4 წლის შეკვილია. ეს არის წმინდა ელექტრონული ვალუტა, რომელიც ნულიდან შეიქმნა და დაიწერა, თან დაიწერა open source-ის მეშვეობით, ანუ მისი შემქმნელი არის, ну, ანონიმურია რეალურად. ტაკეში ნაკამოტო, მაგრამ არავინ არ ცნობს, ოღონდ ნიმიდას კალია კაცია იაპონელია ვინ არის. და ფაქტიურად მუშაობს ალგორითმზე დაფუძნებულია და ანუ rate of money creation არის წინასწარ ალგორითმში ჩადებული. არ არის რეგულირებადი Bitcoin-ი. არ ხდება მისი მოჭრა, ანუ ემისია რაღაც ერთი კონკრეტული ან დაწესებულების ან ორგანიზაციის მიერ, არის სრულიად distributed.
ანუ ნებისმიერ შეულია ბიტკოინების გენერაცია, ოღონდ ზოგადად ჯამური რაოდენობა ბიტკოინების აი შეზღუდულია ალგორითმით, ანუ მათ შორის ინფლაცია ვერ შეეხება ვენას დროს ბიტკოინს რა, იმიტომ რომ არ არსებობს თავრობა, სახელმწიფო ან ცენტრალური ბანკი, ვინც უცებ აღგება და დაბეჭდავს. Ai ესეთი საინტერესო ექსპერიმენტი შეიქმნა 4 წლის წინ. Ну, გარდა იმისა, რომ გადახდებია და ვირტუალური ფულია და ეს ჩვენი პროფესიულ თემატიკასთან ახლოა, ჩემთვის იდეოლოგიურად ძალიან ახლოა ესეთი რაღაცები, ანუ ბიტკოინის და მსგავსი წარმოშობის მთავარი ხარდამჭერები, როგორც წესი ლიბერტარიანული ლიბერების წევრები არიან, მეც მაგითოს ვიკითხე. Ucmure de mere, mitoare care este startup-ul romeric partiurat, aia am zanier tool, hai fiști curat tool ragața, atauser, zalien marti, vai website-ze romopte, coinbase-is, nafla, trandinat marti, ucura, ot click și șegilie, mitoare datul, gada i-a dat opera. Nu, ca lui martla, albat, a grafic stăl, ne da i-a dat opera, așa, și cum se pro, ce în reginvestiție, gala, este coinbase-i, orieta stormă, de gen versi, o companie, San Francisco și de Barreos, და დაგვიმართა, მართლა დაგვიმართა მეტი არაფერი, მაგრამ აი მოყოლებული წლევანდელი იანგიდან თვითო ბიტკოინის ფასი დოლარებში გაზომული გაიზარდა 667%. Ну, შესაბამისად ამ კომპანიის ფასიც ახლა 1-1-თან შეიძლება არა, მაგრამ აი იზრდება დაახლოებით 40-45%-ით და ჩვენ ძალიან გამოყენილი ვართ ამ ინვესტიციის. თან ჩვენ ჩავდეთ, ანუ აი angel round-ი რასაც ხვია, იქამდე ანუ როგორ არის სტარტაპების დაფინანსება მოწყობილი ტერმინოლოგიაზე. როგორც წესი არის ეს, ხო, პირველი არის angel round. Angel round არც არიან ხოლმე პროფესიონალი ინვესტორები, შეიძლება რაღაც მეგობრები, ნაცნობები, აი ესე რა. როგორც წესი angel round-ზე წევენ ხოლმე ან დასავლურად გეუბნებით, ეხლა აქ ერთი ათზე უნდა გაყოთ ალბათ ეს ციფრები, მაგრამ angel round-ში როგორც წესი წევა 200,000, 300,000 დოლარი სამსაის. Plus minus. 60 და 40 არა და 500 უკვე ძალიან დიდი. თუმცა ერთი ეგეთი რა კარიფები. მაგის მერე მოდის, რასაც ქვია Series A financing. Series A არის ხოლმე მილიონიდან რაღაცა 7 მილიონ დოლარამდე, როგორც წესი და ეგ უკვე დომინირებენ პროფესიონალი ინვესტორები. Და ნუ აი სტარტაპის ზდის ტემპზე და წარმატებაზე დამოკიდებული, რა თქმა უნდა, რამდენად ახლო-ახლოა ერთმანეთისგან angel round series A. Ну, там же было очень много да ისე, ну, а есть биткоинის ფასი ავარდა საოცრად, ანუ მედიაში ძალიან ბევრი დაიწერა, ძალიან ბევრი ხალხმა გაიგო, გახსნა ეს საფურები და ასე შემდეგ. Да мохта ისე, რომ აი ჩვენ თუ დეკემბერში მივიდეთ მონაწილეობა angel round-ში, მაისში უკვე ამათმა 5 მილიონ დოლარიანი series A დაფინანსების რაუნდი გაწიეს, ანუ 5 მილიონ დოლარი მოიზიდეს დამატებით. ცხადია, ბევრად უფრო მაღალი შეფასებით კომპანიის, ვიდრე იყო ის შეფასება, რომელსაც ჩვენ შევედით დეკემბერში. ხო, და ნუ ამანაც აი Wall Street Journal-ში და ბევრგან კონკრეტულად აი ამ დაფინანსების რაუნდმა გამოიწვია საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი. ხო, აი ეს მეორე ძალიან საინტერესო кейსია, ეს არის კომპანია TransferWise, რომელიც არის დაახლოებით 2 წლის შექმნილი. არის შექმნილი ორი ესტონელი, მე ვიჩნავარ, ეს ანდროს ხელოს და არის ორი ესტონელი ანტერპრენერის მიერ, ერთი იყო პროსაულად შეუღებელი ბუღალტერი და Pricewaterhouseში მუშაობდა ლონდონში, მეორე იყო Skype-ის პირველი employee. ანუ არა დამაარსებელი, არამედ პირველი ადამიანი, ვინც Skype-მა აიყვანა ესტონეთში და ხელფას გადაფა დაუსტურა. Да, ну, გამომდინარე ასაკიდან, როცა ეგობდა, ალბათ იყო თქვენ ხელა ან თქვენზე უცხოს. ხო? ოღონდ გამოთვა გლობალურად disruptive business model-ი მოიგონეს და უკვე განახორციელეს რა. Раз нишнас ეს, ხო? Ай თქვენ რომ ახლა ადგეთ და ფული გადარიცხოთ ბელგიაში, მაგალითად. Ან თქვენ რომ ვიღაცამ ფული ჩაგერიცხოთ, რა ვიცი, ახალი ზელანდიიდან, ხო? Ან გადმომრიცხავს, ან თქვენ მაგრამ რომელიღაცას ჩვეულებრივი საფასო აქვს, ეს დაგიჭდებათ რაღაცა 40 დოლარი ან შეიძლება 40 ევრო. რაც არის ძალიან ძვირი. ანუ მე არ ვიზახით ფულად გზავნილებზე, თუმცა ისიც არანორმალურად ძვირია. ხო, ეს ტერმინი ისაა. ჩვეულებრივი საბანკო გადარიცხვა ანგარიშთან ანგარიშზე ზოგადად მასშტაბი. ჩვენ რაღაცა ეგ. რატო? იმიტომ რომ შუაში დგას ეს რაღაცა
მეუნობა სავით Swift-ი, რომელიც არის კოოპერატიული 30000 ფანტის და ეს Swift-ის tarif-ი ისეთია და ნუ ვერ იმას ისახავს, რა განაირად ვერ წაიარე. თოთაზადებაა იმანი გადაარის, უბრალოდ თიაფი დაგიჟა. კიდე მაგრამ ჩვეულებრივი საბანკო, ანუ მასშტაბებზეა ლაპარაკი რა, აი ადამიანებს საბანკო არხით ურიცხავენ 6 ტრილიონი დოლარის ყოველ წელს. და აი ამ ბაზარზე მიიტანა ტრანსფორმაციამ იერიში რა ფაქტიურად, ხო? ანუ გააკეთეს რა, როგორ მუშაობს. Peer to peer ტექნოლოგიაზე ესეც აგებული რა. ანუ TransferWise კომპანიას აქვს ანგარიშები. მაგალითად კი არა, რეგიონები თვეჩი როგორც არის, ესე იგი ფატარს ბრიტანეთში გასწილი, იქ აურ ბანკში. აქვს გასწილი პოლონურ ბანკში, პოლონეთში. თვითონაა ორივე ანგარიში. ხო? თქვენ ხართ დაუშვეთ ვარშავაში, მე ვარ ლონდონში, მე მინდა რომ თქვენ გადმოგირიცხოთ ფული. TransferWise მე ძალიან მარტივად, ძალიან კარგი ვებსაიტია, ანუ ცუძზე მეტი არ დამეხარჯება. ხო, თუ ავტორიზებული ვარ. გადმოგირიცხეთ. ეხლა ესენი რა შვებია? ეს რო ჩაუვარდა თამათ ბეკოფიში ეს პრობლემა. ესენი, ესე კი არ რიცხავენ ჩვეულებრივად. არამედ ესენი თავისი პოლონური ანგარიშთან კომპანია გირიცხავ თქვენ პოლონეთში და ნუ მე კვირაში ერთხელ ან სამდღეში ერთხელ რაღაც აბალანსებს რა. აზილებ როგორც აკეთებენ ამერიკაში, ქეშს. ხო, აი ჰავალას ცივილიზებული და ცხადია, არა ტერორიზმისთვის გამოყენებული, ანუ regulated to tell you about. აი ეს ძალიან მარტივი რაღაცა გააკეთეს. ხო, peer to peer. დიდი მიმართულებები ბალანსდება, მეტნაკლებად ბალანსდება, აქეთ იქით გადარიცხვა რა. ანუ კომპანიას უწევს დღეში ერთი სვიფტის გადარიცხვა, ვთქვათ, ვარშავიდან მეტი ფული წამოვიდა ლონდონში, ვთქვათ რა, და რომ დააბალანსო. და არა ყოველ გადარიცხვას. და ამის შედეგად ეს სერვისი ჯდება ფაქტიურად, რა ვიცი, 7 ევრო რაღაც. ცოტა ნაკლები ხო რა. ბატონო? არა, არა. არა, დრო არის, აი ამის, აი იმავე დღეს. არადაირი 2 3 დღე და ცოტა ხანში შეგიძლიათ თქვენ თვითონ დაწმუნდეთ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, TransferWise-ი არის 2 წლის შექმნილი აქამდე ჯამურად რაღაცა 200 მილიონი ფუნტის გადარიცხვები გაკეთებული. დაიწყეს ევროპიდან, თუმცა ხო და აი სასიამოვნო რა არის რა, გარდა იმისა, რომ ჩვენ დაგვაპატიჟეს ინვესტორებმა და ვისთანაც ამაზეც გესმის. გარდა ამისა, ჯერჯერობით TransferWise-ში არის ჩართული ევრო ფუნტი, დოლარი მარტო მიხებაზე და არა ორიგინაციაზე, იმიტომ რომ ამერიკაში ჯერ ფინანსური რეგულირება და ის არ გაუგებია ლიცენზირება. ჩართული არის სლოტი. კიდე რა არის? შვეიცარიული ფრანკი, ანუ ხუთი ვალუტა და მეექვსე გაჩნდება ლარი, ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ ინვესტიცია გამოყოფილია კომპანიაში. აი წესი თვალ აი დემო ვერსიაში პირველად გამოჩნდება TransferWise-ში ლარი და შედეგად ამისა, ანუ ჩვენ ყველანი და ის ქართველები, ვინც ამ პლატფორმებზე ლეგალურად მუშაობენ და აქვს საბანკო ანგარიში მაგალითად ევროპაში, შეძლებენ აი სუიტის გვერდის აბრით, აი ეს ძალიან იაფად და ნუ უნებრივია ამას მოგება ისე ჩვენ ჩავშენდით ამას ინტერნეტ ბანკში და ასე შემდეგ. მაგრამ აი სასიარო მომენტია ჩემი პოზიციაში, რომ მე 6-ე თუ მე 7-ე ვალუტად გლობალურ რაღაცაში ემატება ლარი რა. ამათაც რაღაც იმუშავებს ჩვენ სოჯერ ნამარტებად რაღაც იმუშავებს ყოველდღე და აი ესე გამოვიდა. საიმედოობა როგორ აი ინვესტორები. ანუ პირველი ის არის რომ ახლა Skype-ის ანუ თავი იმდენად დიდ ბაზარზე, ანუ ნებისმიერ სტარტაპის თემა ხო რა. ერთი არის ინვესტორები დააწყონო შენ შეგილი ამ ფაქტება. ახლა კაცი Skype-ის პირველი იყო და რო დაანება თავი Skype-ში სამსახურს იყო გლობალური სტრატეგიის უფროსი. საკმაოდ დიდი ფანტეობა და ახალი პროდუქტების განვითარება და ასე შემდეგ. არიან ესტონელები, აქ დეკრედიტი ესტონეთში არ გიშოდები და სხვა. ხო და მე ქნეს ის რომ წარმატებით აწიეს ფული საწის. ხო, ანუ ჩვენ განახორციელებული ინვესტიგება ეკვა მაისში და მაგა პირველი ფული 2000 ფაში მოაწიეს. ანუ თვითონ მოყავთ ინვესტორები, ანუ თვითონ ირჩევენ რისგან აიღონ ფული. წვეტა რიგი. ანუ ეს ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენთვის, რომ აი ამ რაუნდში თვითონ დაგვაფიჟეს. ჩვენ ელემენტარულად ველაპარაკებოთ აი ლარის დამატების თემაზე და ნუ რაღაც მომენტში დარეგისტროთ ეს თვითონ თუ გინდა აი ამ დაფინანსების რაუნდში მონაწილეობის მიღება, კი ბატონო, მიამოვნები და რაუნდის წამყვანი ინვესტორი არის Peter Thiel. ვინმე ვიცით, ვინ არის Peter Thiel? Social network თუ ვინახია, თან ეს იყო Facebook-ის ინვესტორი. გასაგებია რომ ჩვენ დაროთ აკლები ჩავდეთ პროფესიულს. ბატონო? პეიპალს. და პეიპალს.
Mara, nu, ai e tranci, logvitria compania Trams, Hardexi, da, picat vehicle, companie. Amat ma ați ies jamși 6 milioane de dolari, dar e fama aici și ai magra 8 milioane de dolari. Poate nu ce mi-a zrit, ეს კომპანია რაღაც 500 მილიონი ინვესტიციებს გახდება 200 წელიწადში ჩემი აზრით. მესამე ეს გადახალია, ანუ აი ყველა იმში ვამთავრებ თამაში ინვესტიგება პარაფერალია. ეს არის უკრაინული სტარტაპი რეალურად, რომელიც უკრაინაში და რუსეთში აპირებს social gifting-ის განვითარებას. ვინაიდან ის social gifting-ის და ან კომპანია Rap თუ გაუგოთ ან Facebook-ზე თუ შეგიმჩნევია გიფტები როარ. იდეა არის რაღაცა გიფტები რაღაცა. ეს არის ერთ-ერთი რეკლამი social gifting არის რაღაცა კუპონი სათიბა ან სხვა თემა და მეგობართან ამის გიფტა გადაგზავნოთ. საკმაოდ გაიგონდია, აქაც კრედიბილიტი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ იგივე ხალხმა ვინც ეს დაარსა მანამდე დაარსებულია მაგალითად პოკუპონი, პოკუპონი არის თავარი კლონი კუპონისა უკრაინაში, ანუ social gifts local business-ია. Დაკაც საინტერესოა, რომ აქაც ამათო დაგვატიჟეს, მიუხედავად იმისა, რომ ორი ამათი მთავარი ინვესტორი არის ერთი ისტუან, რომელიც არის პინჩუკის ჰოლდინგი, პინჩუკი არის მილიარდერი უკრაინა, ერთ-ერთ კონტინენტარი უკრაინელი. და მეორე მათი ინვესტორი ჩვენამდე იყო Kite Ventures. Kite Ventures არის ძალიან საინტერესო VC, venture capital კომპანია, ანუ მაგალითად ინვესტირებული ოქშანატაში, ტრეიდშიპში და საკმაოდ ბევრ საინტერესო გლობალურ სტარტაპში, ზედ მარტავს და 300 მილიონს აქვს. Venture capitalist-ის ცოტა, ანუ იმის თქმა, რომ ჩვენი 100,000 დოლარი არ ჭირდებოდა როგორც ფული რა, რაღაც სხვა დაჭირდა, ნუ დაჭირდა კავკასიაში სულაც, ჩვენ განვითარებთ ამას სულთან ერთად, დაჭირდა ჩვენი ექსპერტიზა payment-ებში და ასე შემდეგ. აი ეს არის ჯერჯერობით რაც გავაკეთეთ საზოგადოებრივ, თუმცა ვაპირებთ მეტის გაკეთებას. შემდეგ ერთი კითხვა შეიძლება, რატომ იუზერისთვის რა არის რისკიანი არის საკმაოდ. რისკიანი არის თუ დაგიხარებს მაგრამ ეგრე მაგალითად ეხა ფასი დავარდა ეს არის ასე ვთქვათ ნაწილობრივ ექსპერიმენტი მაგრამ ანუ ეს არის ექსპერიმენტი ვალუტის შექმნისა რომელიც არ არის დამოკიდებული რომელიც არ არის fiat money რომელიც არ არის დამოკიდებული რაღაცა ცენტრალური ბანკის უშტურებზე რომელიც არ არის დამოკიდებული თავლობის კუშტურებზე და ასე და არ არის კონტროლის ფინანსური კუშტურებზე არის კუშტურებზე არის fully distributed და აღენია გლობალური ლიმიტი 31 მილიონი ბიტკოინს როცა მიაღწევს გაჩერდება და ნელ-ნელა ასიმპტოტურად აი შენელება ხდება ყოველდღიურად ახალი ბიტკოინების მოწარმოება რაც 2021 წელს მერვედი შეიძლება ხო მაგრამ კი მერვედი და დანაწევრდება ანუ მაინტერესებს უბრალოდ ფინანსური მიღწევა არ ქართულ ისუზე ის ბიტკოინის მარტო ის უბრალოდ მიღწევა ნუ აი ჯერჯერობით არის რაღაცა მილიარდი დოლარის ეკონომიკა ანუ ის მერჩანტები ის გადახდები რაც ბიტკოინი ხდება ახალი ძალიან ახალი გამოვა, არ გამოვა, რა გამოვა, თუ FBI დაანგრევს ამას, როგორც სხვა მანდ დაანგრევია. ანუ ზოგადად სახელმწიფო და ამერიკული სახელმწიფო განსაკუთრებით აგრესიულად გამოირჩევა, რომ ვერეგუება მონოპოლიის დაკარგვას ფულის ემისიის დარგში და ვერეგუება. მაგრამ შედეგები ამის ყოველთვის და უცილობლად გაერთობიან არის ცუდი. ეგეთ რაღაც. ზოგადად რაღაც ეგეთ რაღაც საჭირო. კი, ეგეც მართალია, დღეს რაღაც არაფორმალურ რაღაცეებშიც გამოიგენება ბიტკოინი გადახდა რა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც რო შეცადოთ, შეგვიძლია პიცა შეუკვეთოთ ბიტკოინს და მასე იჭრათ. ანუ აი იწება რა. იწება, ინტერესი დიდია, ეს არ არის ანუ სპეკულატიური აქტივი, ანუ იმიტომ კი ამა იყიდო რომ ფაში ავარდეს და ავარდეს. იმიტომ რომ არის მარტივი, არის safe, ინფლაციისგან დაცული. და ძალიან მარტივია peer-to-peer გადაიცემა. ძალიან მარტივი და ცხადია უფასოა. ხო, ანუ მე თქვენ გამოგირიცხავ, არც მე დავკარგა არაფერს, არც თქვენ. შედარება არის Western Union-თან და ხალხთან. ხო, რაც შეეხება თვითონ ამ არსებულ ბიზნესებში პროდუქტების განვითარებას, მოდი მე ზოგადად ვთქვით, გავჩუმდები და სანდროს ვთხოვ და ლევანს ვწერ.
Albat când am sminit Facebook conectat și s-a reprodusat, Facebook este username pasulit, unde vei vizua un website, anul izare cu registrația, familia polonei, când îi pirate monații de și o seba, da, am ispus și vedeți Facebook este un spirat monații. Asta fiu să aveți produsul iar este checkul de la nimas, cum să ședare cu universalul de la opțiuni, am făcut. Când și-ai gândiat, asta e când îi imani suzionerii de pasulit, talogii pe ramuteni răbărze, da, imi scarga rău, când îi vreau că ai autorizație să faci ceva, cam obicei văd că îi balanții amau răbărze, romeliți, de vreo că îi imani balanții. Anu, martiva drău, cu atât imani zetul a fras, arăți că au de nu-i stată, dar uși pasul nu-i stată, dar ei, e stată, cam obicei văd că ăla imi s-a idze, dar obicei nu-i stată, și obicei zese imani conectii, arăți integrere. Tavidan, ce îmi dau uite, am produs pe integrația, ce îmi schimbă un problem și de matăbărdeze, SEO, SEO, SUBI, FreeShopi, iPhone-i, dar și îmi pe acest produs de șerpazet, care mi-a cea întrebat, da, că pe am produs de amobe neva, mă pune pe șeful de sacatul și de acolo, atât cu bărdeze, să ai folosit SUBI la vața ce e ca mai bine, pe să ai mai video, nu vedeți, atât cu internet, business și cu lumea. Ասեր է շեկլի է հեսուկը կամույնկեն ոտ էս պրոդուկտի մայի մարկերծ է, մայի ավտոզ է, ոմիտ մայի ծրածից կրվովորվազ է, ինտով ես կետի կոմպանիս պեշարից գայնտի են ուղի, ասեր է շեկլի է շեիցին ոտ պրոդուկտը Բարատրվիտ կարախտը կասեղեպի ռոյսարիս ինտերնետ է կվայրինգի, ումերից ասել է ուսակ միվերտից չեմ կողջ եսարիս պեի սիստեմաս, դրած հոնխարվել չերիս ձերս պարատրվիտ կարախտը կասեղեպի ռոյսարիս ինտերնետ է կվայրինգի, Rom, da, ușat, compania Romeniț, Romeniț, s-a cavit, s-a cavit balansul, da, intersegi, a fost un lucru ca și cum ar fi, da, ușat, cu asta s-a cavit, cum s-a cavit, este terminat, dar Romeniț e face ce rupt, s-a cavit și aris. O trie, o trie, expres pe IT, mi se pe IT, da, o SP. Zilita ce am făcut și, da, mi tu mete startup business, se mai s-a cavit, mai are proces de reout, al lui Titon, am stabilit ce ar fi să-l aduce, ce-i tava zilului. Companie Vistuis, da, ce în stilul optru, ce au văzut, ce dar evit, tot arhitii lui Bebito, tot tabali tarifi, da, moaftidon, ce în igaurit, mati balansi, ce se trat, cum îți spun, sigur, și ai un produs, dar ți-a vizit un produs azi. Da, nu chi de verti, ți mă bine, nu, ăla zi, așa mi produs, pirat, sam, ce în curoși, și ai ușa, ai văzut, da, mă smate, ce nu fa, da, marine, s-a vizit, prin istorie, Albat am azit spunctovir, am văzut pe circuit. Pe istorie este aris Facebook și ceașenie cu online magazia. Am convenit ușor aplicația, Facebook aplicația, dar mase. Este aris serialul urat, cealaltă mai mare pe discopunente, dar am făcut rău și egizlie. Fizicul bilepsat, adultul, pentru producte vii, am aplicația și pe capitot, online regim și produse. Da, ASV, ce un drept ca și cum e pas companie tal, Rămâne ca să se vede ca și o leva, atât când am Facebook aplicație și internet magazin și Facebook și cam iată cum trebuie, dar a spus că nu e bun gata de fapt. În fapt, urat, fără la în companie, și urmă să-ți urmă un website, iar șefnele, da, urmă un gata să buie, ca vise producte, via un website, da, ara și internet magazia, pe istorie, mă atunci s-a risc că am zis de bun internet magazia, ca vise gata de fapt. Anu, ce-i ta nerti, Martin, în fel și cum e zis, ისინი ერთვებიან pay სისტემაში, რაც იმას ნიშნავს, რომ იგებენ პარატიკ გადახდებს
ასევე ინფორმერ ფინანსი უდიმოფა შეკრულებას და აქ საშუალება რომ მიიგონ იმანით გადახდები, რაც ავტომატურად ნიშნავს ინფორმ საფულების ტერმინალებიდან გადახდების მიღებას და შეუძლია განაკავსონ პროდუქტი Facebook აპლიკაციაში. მოყვანების კუთხით თუ შევკედოთ, საინტერესოა რა მხრივ რომ საქართველოს უკვე Facebook-ს დაახლოებით მილიონამდე მოყვარებელი ყავს და ფაქტობრივად Facebook-იდან გამოჩნდა ხდება აქ შოპი. ანუ შეუძლია დაუშვათ თავის მეგობრებს ფიზიკურად პირმა გაუზიაროს ეს პროდუქტი და უშიაროს ფებს. ასე თქვა უჩივ მეგობრებმა ამ პროდუქტის შესაძლებლად არის კარგი არ არის და ასე შემდგომ ბევრი არის ფაქტობრივად Facebook-ის ყველა იარაღის გამოყენება არის შესაძლებელი ამ აპლიკაციაში. რა თქმა უნდა, ამ Play Store-შიც არის Imani Connect-ი, თავისებური სახით ინტეგრირებული. სავარაუდოდ პირველი კითხვა იქნება რა, რომ ყველაზე მთავარი ფაქტორი, რაც Play Store-ზე უნდა გადაწყდეს და გადაწყვეტილი არის ფიზიკურ პირებს შორის ანგარიშობა და რამდენად არის საშიშროება იმის, რომ დაუშვათ ან პირველმა ჯანდური თოქვა დაარგოს და არ მიტანოს პროდუქტი, ზოგადად გადაუხადოს ნახა და გამყიდველმა ან ისეს პროდუქტი პირდეს. ამ შემთხვევაში გვაქვს გამოყენებული იმანის ეგრეთ წოდებული ისქროუ სერვისი, რაც ნიშნავს დაცულ დათას. მარტივად რომ ვთქვა, დაუშვათ თუ მე ვარ გამყიდველი, რა თავს დაუშვათ პროდუქტი ტელეფონზე ისქროუზე, და ვარ ფიზიკური პირი და თქვენ ვართ პირველი. თქვენ როდესაც აჭერთ ყიდვას, ეს ნახა გეჭრებათ და არის ბლოგში და ამ დროს ესე იგი მე როგორც გამყიდველს ასე ვთქვათ ამ პროდუქტის ამ ფულის მიღება შემიძლია მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოგცემთ უნიკალურ კოდს. ანუ ნახა რეალურად იგზავნება მყიდველს ეჭრება, მაგრამ გამყიდველი ამას ვერ იგებს. და მხოლოდ ესე იგი იმ დროს იგებს გამყიდველი ამ ნახას, როდესაც მყიდველს ეს პროდუქტი მიუვა. და მყიდველი მისცემს გამყიდველს აი ამ კოდს. არ ვიცი რამდენად მარტივად ავწენი, ცოტა საკმაოდ რთული პროდუქტია, მაგრამ თუ კითხვები გაქვს, შემდეგ დამატებით მოგაწევთ ამაზე. ანუ რეალურად ორის ხო, პირველი შემთხვევაში ერთ-ერთი გამოსავალი არის ამ შემთხვევაში ალბათ მიტამის სერვისი, რადგან ნუ ხა ონლაინ რეჟიმში მიტომ ხდება პროდუქტების ყიდვა, რომ ეს პროდუქტი ყიდვას მიუბიდეს ადგილზე. და შესაბამისად, ანუ როდესაც მიდის ასე ვთქვა კურიერი და მიაქვს ეს პროდუქტი, ჩაუვლებდი ასე ვთქვა ფილოსოფზე, მოაწერია ფილოსოფს, რომ აუზიანებლად ჩაიბარა ეს პროდუქტი და ეს სერვისიც გვა, ეს სერვისიც გვა. რეალურად არის მარკეტინგი. სუბზე მე რაღაცა ყიდულობ, სანამ იმკოც არ ვეთყვი, და პირველი რესტორანი სანამ იმკოც არ ვეთყვი, მანამდე ისინი ფულს ვერ მიიღებენ. ეს არის Play Store-ის შემთხვევაში. აი და აი და ზოგადად მოკლედ ვიხავთ სანამ გავაკეთებ, ეს ძალიან მოსაჯულს მაინტერესებს. აი ამ ჩვენი ჩამოთვლილი პროდუქტებიდან საერთოდ თუ გაქვთ რომელიმეს თუ პირველი ჩვენი რომელიმე პროდუქტი კი და ის საერთოდ ისეთი იყოს სუპი. აა ჯერ ეს საერთოდ ვაში დავიწყოთ იმანით. Money movers გაიგია. აი ვებმანის საფულეთული. სუპი. ფრიშოპი. მაიკოლი. სმარტექსი გიორგის გარდა თუ უნდა მასზე გავიგოთ. იერგი ახალეს მოშოს დირექტორი იმუშავებს. მოდი აიდრაფი, მოდი აიდრაფი არის ელექტრონული საფულე სოხეთში, ანუ ჩვენ ექსპანსია დავიწყეთ რა პრობლემა. ყველაზე მარტივი ძი, ანუ ლაიოლოგიური კომპანიების იდენტიფიცირებით ჩვენ ზოგადად ხდებით და მათთან თანამშრომლობთ. არის იმანი არამოდი სოხეთში ინტეგრირებული არის ყველა საგადასახადო ვარდან, მათ შორის ბანკთან, მომსახურების სერვისებთან. იველი რაც საქართველოში გაკეთდა არის რომ სომხეთთან შეიძლება საქართველოში ორი დროები თუ გამოიცნო დაბა ისი აი სახელმწიფო რეგულირება უკაცრავად რაოდენ ცუდი რაღაცაა და თავისუფალი ბაზარი როგორ ყოველთვის მონახავს საშუალებას რომ აუაროს მას ვერო რა შეიძლება იყოს სომხეთიდან საქართველოში ყველაზე მოთხოვნადი ონლაინ ბიზნესი მეფეთ გამოიცნოს აი
Ara, online. Ai rahatsa, rat sakapeloshi aris online, aris zalien gavsedebuli da somkhetshi sakhtipo gzalavs. Ajarashi totalizator. Soredro megria, ki ik ari faktiuri monopolia, litsenzias agebari sheuzlebeli, litsenzia ert kompanias, marto ik ari vivardes, ki meti arabis da arabis arusho. Ho? Ekhla, amiton ra moifikres aidramma da imat. Gratse. Ეს იდეოლოგიური საკითხია. რეალურად სომხეთში არ შეიძლება არც აიდრამი და არც სხვა კაზინოს ლოკალიზატორის ბალანსის შევსება, მაგრამ შეიძლება იმანის ბალანსის შევსება. შესაბამისად, მეორე მხრივ იმანის ბალანსი და შეიძლება უკვე ნებისმიერი ლოკალიზატორის ბალანსის შევსება. დავაკავშირეთ ეს ორი საკითხი ერთმანეთს ისე რომ რატომ და არც იმანი და არც უზრუნველობა და არც ეკონომიის კრივ. ესენი აიდრამიდან ისე ჩანს და ისეთი მოყარების ისეთ შეგზენბა პირდაპირ ტენის ლოკალიზატორს, თუმცა ეს ხდება იმანის საფულის გავლა. მათ ყველას ავტომატურად გაეხსნათ იმანის საფულიც. ამან მოგცა საშუალება, რომ სომხეთი და მოყარება საშუალება გარამარტო შეავსო ბალანსი ლოკალიზატორებში, არამედ შეავსო მობილურის ბალანსიც, გადაიხადონ კომუნალურები და ასე შემდეგ. შემდეგი ნაბიჯები საინტერესო და ჩამოსხმულა არის ტელეფონების ბალანს ავსებენ საკმაოდ აქტიურად, რაც აიფონის ბალანსის შოსების შეგრძნებობა არის. აი აიდრამთან საინტერესო პირველი პროექტი. შირად მესმის დემაგოგია, ხო, ექსპორტის წახალისება, წავახალისოთ ექსპორტი. აი, წავახალისოთ. ქართული კაზინოების ექსპორტი წავახალისოთ სოფლებში და იმავე მოდელით კიდევ რამდენიმე ქვეყანაში, ჯერმანია და მეტი. თუ არის ხოლმე შირად სადავო ოპერაციები, ანუ ამ შემთხვევაში რეგულატორის როლს ვინ ასრულებს? ანუ ის რომ ადამიანი ჩივის, ერთ-ერთი ნეჩატისთვის ყველაზე ნაკლებად საყვარელი, მაგრამ დიენის საყვარელი ფუნქცია, რომელიც აქვს ამ რეგულირებას და გადახდის სისტემებს, არის ჩატები. მაიე გაგაცისებს ძალიან აღსწრებას. იმანიში არ არსებობს ესეთი სქემა, ჩატბექი რა თქმა უნდა ზროდებს როდის მაქსიმალურად, უკვე ფაქტორად ტრანზაქციას ვარ კონტროლები, მაგრამ ჩატბექი კლიენტმა მოითხოვა ეს, პირდაპირ ესე აღდება. ანუ კომპანია იღებს თავ გარეწყვილებას, მას შემდეგ რაც დეტალურად ანალიზს გაუკეთებს გასაჩივებულ ტრანზაქციას. და ინდივიდუალურად წყვეტავს? ანუ არბიტრები ვარ ჩვენი. და ეს მერჩანტისთვის გარკვეულწილად კომფორტიც არის, რომ იცის თქვათ, რომ არ დაუჩარჯებენ ბევრი კლიენტი, რომელიც ხანდახან შეიძლება. კი, მე მომეტეს აი რამდენად რეალური იმის ნოლოდინგი. აი ამავე მიზეზით, რა დაგვაგრძნობს მეტოდოლოგიის სასუნხეთში, სომხეთმა რომ ანუ სახელმწიფომ დაბლოკოს მთლიანად იმას. ზუსტად აი ამის გამო, რომ აღიარ ხდება. ან რაღაცად როგორც მანამდე ბლოკავდნენ აჭარაბეთს და მეტოდოლოგიტორებს, იგივენაირად რომ დაბლოკონ იმან. რა თქვენ შუა მომ. არანაირი იურიდიული საფუძველი მაგისი არ არის. ანუ ჩვენთან ჩვენს ტერიტორიაზე ჩვენ ვართ ლიცენზირებული რეგულირებადი ელექტრონული სამგულე და საქართველოს გამგებლობის ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახსნას, მათ შორის არარეზიდენტებს, ჩვენთან აგარი შეხება. მაგრამ აქ მაგაზეც არ არის საუბარი. ხო, აქ საუბარია, რომ ანუ არარეზიდენტი, არა ქართველი მოქალაქე, აგარ საქართველოს მოქალაქე ავსებს თავის იმანის საფულს. და მე რას აკეთებს იმანის საფულს? ნებისმიერი სერვისი, რომელიც ლეგალურია საქართველოში, არის ლეგალური. ან თქვენ თქვით პრობლემა და მე თქვით, რომ თავისუფალ ბაზარმა მოძებნა ამ პრობლემის გადაჭრის გზა. და სადაც აი ეს თავისუფალი ბაზარი პრობლემის გადაჭრის გზას პოულობს, იქ პოულობს სახელმწიფო ამ პრობლემს კიდევ ერთხელ. კი, სახელმწიფო ძალიან სულიერ არის. რადგან არის ამის მოგადათ და გამოირჩევა ეგეც ნიშანი. ესე მიწყება ალბათ ეს პრობლემა. აი რამდენი მოიფიქრებენ იმდენი თავისუფალი ბაზარი კიდე რაღაცა. შეიძლება ჩვენ ვერა, ჩვენ არა, მაგრამ ვიღაცა მოიფიქრეს, მაგითობაც არის თავისუფალი. ხო, და იქ მოიტანა არის თუ არა საფრთხე ეს იმის რომ კი ალბათ არა, იმიტომ რომ იგივე პრინციპი თქვა შეიძლება იმანი მიმუშაოს სხვა მესამე მხარის საფრთხის გავლით, მაგალითად უმანის მაინტი დაბლოკეს, ეს უკვე რუსული დიდი საფრთხეა, საფრთხე დიდი 15 მილიონი იუზერი, რომელიც
ჩემო პოლიტიკურ დონეზეც დავიდეს სამხედრო და უსაჩემო სიტიო. ასე რომ ეს თანსახარის ის გადაწყვეტილებები ზოგადად ინტერნეტსებში და ინფორმაციებში ახალგაზრდათა ნაკაშების სფეროში სახელმწიფოები ელიმინირებია. ანუ მაგისტრის კირილე ამოწის აკარ. აი კონსტანტინე თუმცა ჩხაერო გავიაროთ რომ საინტერესო ასულები გადავიდეთ. კარგი, ანუ ცოტა უფრო რაღაც ის პირველ წარმოვიდგინოთ, რომ აი რატო შეიძლება ეს მოთხოვნა საინტერესო იყოს, ხო? პირველი, ანუ საფული დაიწყო, იწება, თუ როგორც არის, ჩვენ შეგვიძლია სმარტექსში 2-3 ინტერნეტის საფონა საზაფხულოდ, თუ იმას აქვს ინტერესი, სულელი ზოგადად თუ იყო აი ეს ინკუბატორში საფულში მუშაობთ, კარიერულ პროფესიულს დაეხმარება სიამოვნები, მოწერეთ გავისაუბროთ. თუ რომელიმე ძალაგერჩით, ანტრეპრენორულად ან გააქვთ რაღაცა ბიზნესი ან ჩანაფიქრი ან აპირებთ ამის გაკეთებას, ანუ seed financing-ზე შეიძლება ჩვენთან საუბარი. და მზადოთ კონკრეტული როგორც ბიზნესები, ისე ბიზნეს პროექტები, იდეები განვიხილოთ. კრიტერიუმებს, ვთქვათ, აი იპოვით SmartX-ის ვებგვერდზე, მაგრამ ნუ ისეთი ერთს ინფორმატიული, მეორეს კი საკმაოდ მაინც აბსტრაქტული. გარდა ამისა, ხო, ანუ აი ამ განხილვაში თუნდაც თქვენი იდეების და ასე შემდეგ, ხო, მე ჩემი აზრით საკმაოდ ბევრ რაღაცას შეიძლება ამ პროცესისგანაც კი, ანუ ვთქვათ, დაინახავთ ინვესტორი გათვალისწინებს ამას და ვთქვათ, რა ახელოებს, რა აინტერესებს და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ფაქტის შესაძლო საინტერესო ვარიანტი იქნება, რომ აი სექტემბერში სტარტაპ ვიკენდი როცა ჩატარდება ჩვენი ეგიდით სპონსორობით, ანუ ისე და ისე დაგვთვლით რაღაც სტარტაპი, ან სტარტაპ იდეა ან ასე შემდეგ, მოგწერეთ, შეგვიძლია მონაწილეობა მიიღოთ და დაერთოთ და ასე შემდეგ. ეს არის კონკრეტულად ამ ვთქვათ ჭილში, რატო შეიძლება ჩვენ მივიღოთ საინტერესო. კიდე არის აი ესეთი თემა, ანუ პატარა კომპანია, სტარტაპს რეალურად რა, მისი დაფუძნების დღიდან, გარდა იმისა, რომ არ ყოფნის კაპიტალი, არა სტომა მარკეტინგულ არხებზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ნუ აქსიომატურია, რომ ძალიან უჭირთ თუნდაც ელემენტარული მენეჯმენტ პროცესების დალაგება და ეს გულებრივი ორი თვის, რაღაც შექმნილი კომპანია, 2-3 ადამიანი მუშაობს, ასე შემდეგ. მაგრამ მეორე სტარტაპმა უნდა სწრაფის გაგანიცადოს რამდენიმე ხნის მანძილზე, აი 100%-ით და ყოველთვის, რომ რაღაცა აქედან კომერციულად შინაარსები გამოდის. ესეთის და კი პრაქტიკულად წარმოუდგენელია ელემენტარული ბიზნეს პროცესების დალაგების კულტურა. ნუ აი ამ სლაიდზე რასაც ხედავთ, ეხლა სანდრო გაახმოვანებს ეს მე გავეხმარები, ანუ აი ეს არის აი ეს მინიმალური ასე ვთქვათ მენეჯერული თუ პროექტ მენეჯმენტის უნარჩვევები და პროცესები და პროცედურები, რასაც ჩვენ ვნერგავთ უკლებლი ყველა ჩვენ სტარტაპში. აი რა არის და რატო აკეთებთ ამას? ანუ ბატონო, როგორც ბანკში ასე ვთქვათ, პატარა კომპანიებშიც წარმატება დამოკიდებულია რამდენიმე დიდი ფაქტორზე. და ეს ბიზნეს კონსტრუქციის აღარ საინტერესოა იყოს ხშირად თქვათ მის არქოს ბიზნეს კონსტრუქციები უმეტესობა მათგანს და ფაინანსური კონტექსტი აქვს. მაგრამ თქვათ
Paul Gio Setemidan, și eu sunt scolar, am venit Twis, am văzut Twis de acolo, este procesul ăsta, văd, dar la timp și-o luba, la o zi. Amitom dronul ăsta, că atât și-o respondent abia e pare. Da, amitom un posul. Pirul Iaris, o Twis, este, cred că folosesc asta, că e bolul de care este Iaris, că e video scuia, că e video urot, văd asta tot, dar e video urot. Ești ele mai posa. Ni unii țări au adus, mai bine la cinci sami tuis. Vizne bine mai forme, ele tuis sami tuis țin. Toți are țin, el a scris, mi-a scris, dar țin probabil va tare. Sau mai este chiar o nevoie, ar va vita rost cufri. Dar nu pe lucru, că țeros a ati cifri, n-am venit mai foare bine bine, dar am venit la ipos Google, am venit la ipos unicaului vizitorului creșii, am venit la ipos Ganoa de Nicaragui, am venit imitat ca sac și da, deci, descum la ipos, Simpli rău să dacă dau formulă, angheți cineva, angheți alte văd președință. Și aleg iar ei weekly notes, weekly sales, and ketchup and things. Ca asta cu trebuie mișto vă vănie, tu te ui proiectii ești în cac, și ele mai ești proiectii aia ești de-au aleva, ca arte că m-ar fi văd. Dar ești poate joi, care aia proiectul și cea urtă lui, dar nu pot dar, nu vreau să există dar. Îmi doar o universitate au de-au făcut, primul, primul s-am să pune și toți, la HFMD, cum s-au fost un proces de la maxul. Universității s-a arătat și am înțeles direcție, și am înțeles. Am un ghiu, dar mereu că mi-o tiroi, s-a arătat un ghiu, și s-a numit o ghiu, dar un ghiu, prin un ghiu, ca ceva, dar unul ca o ghiu, și am de colocuire, am colocuit statul și smițerea, e ghiu ca o ghiu, colocuire, care am șomorât, ca a fost un ghiu, ca ce ne-a fost. Poate companie. Poate companie. Eu sunt așa. Și ăsta gășoam că am dinii reporting office cu tot cuia. Deci, domnule, bun, hei, dați și de bancă și de acolo de ori mai. Client coverage pipelines and sales loads. Ăsta de aici poate să mișu o componentă de capital. Da, să ne gardăm amisa, mere cobol greuli, adu me upro meti chartuloba aramak, vidre cobol greuli ketchup meeting-ebi, magram ugue aim zagitkulze, ai weekly notes, როგორც ესე აქსამიან პარასკევობით, როგორც შეიძლება უნდა იყოს, ორი შაბათი გადაცდება. Da, mere Tito compania asta, cuina și e trei lucruri de bit, da, aia am note bit, da, KBO, da, pipeline, mi se pare pe la perina sunt compania asta, da, ca și reguli, da, scot bihi la asta, ok, cu la asta, la ce, da, asta și eu. Mama se echip ce mi ce-a făcut, da, cu lucruri de bit. Da, cu client coverage, Da, შემდეგ, სამი დღის მერე მითხოვეთ, რომ აი რა გააკეთეთ. ბევრ კლიენტს შევთავაზეთ, რაც წარმოეწონა, ზოგს მოეწონა. აი, ყველა თეორიული კითხვა რაც შეიძლება, მაინც გაგიჩნდეს, მაინც გიჩნდეს, ხო ბევრი კლიენტი რამდენია, 100-ია, 1000, რაც წარმოეწონა, რა ნაწილს და ზოგს მოეწონა, შესაბამისად, რამეს მოეწონა. რამდენად მოეწონა? ყველა მიაქვია. აქედან გამომდინარე, წინასწარ გება. Клиентები ჩამოგათვალი რეგიონალურად სასაჩუქრის სტანდარტი ის უკვე შეთავაზა რომ უნდა შეთავაზა რა უნდა შეთავაზა და შემდეგ უკვე იზოლება ყველა შეთავაზების შედეგი თითოეული კლიენტის აი ის სტაფინგ რეპორტი Ano, vlastně, já povedli, že ty sales šéfové zvěře, vážně vůle mi jari, chvěla, tel sales force je to je, dáte rovně, dáte kvůli rovně, že to sales multi, ano, in konkrétu li šéfové zvěře, in konkrétu li klienti zda, je to na tři ile chyba, ile to nubat, ano, a jde, sám lidi mi atasí sales multi, ano, i sada mi to zavěděl, že jsem sám lidi, že jeli romantí, vod, na to stáčí. Amu iubo, comela și pătrezi istoria, da, nu-i cu speția în formă, e vorbi, iar imară, pe vreau înțeleg. Raza ila barache, samara și stavaza, iman ratua, folova vin raunda e gos, vin raunda de la getus, da, se șe. Păi și am făcut că vreau să mult dar fi, să fi, să se poți fi nimic de bar, așa că le pun într-o la barache, vien din sau chet, cu gira în țările să-mi stăpă, am văzut un lucru, dar nu-i de bărbi și acolo, dar nu-i de bărbi. Aici este staffing reporting. Ușor voi componente aia, de sens, ai tipul de centri mai amule, ahal de asta, ambiții, și la tau se vede, ai tipul de asta, anza lui, tau se vede. Când se vede că nu se vede, ai tipul de asta, și eu vreau. Care gata ți-a dat un lucru, dar se vede că dai de acolo și eu vreau.
ასეთი ფაქტის მასში. შესაბამისად, აი სტაბინ რეპორტი არის გაჩვენებული ეს თითოეული თანამშრომელი რა პროექტს ხელობს, ამ პროექტის დაფარებას რა გჭირდება, სტატუსი ხო როგორია და შემდეგ ამას უპროექტობენ მე ხოლმე და პლანო ფიგაში. Launch countdown checklist, ეს საინტერესო თავისებურება არის პროექტის გაშვების. Ito probei damdavebulia boloshi mart kasuli intaminatsiis dazerinia qolas toniar proekts davamtavret magra mai tsaras gadis erti proekti da proekti areshoba tsaras bizneris ga smere vitsde ai ato ar gaishos proekts kontrakti araije damdavebuli ar khelmozeli ar kontrakti ar khelmozeli ar marketing sara ar marketinguri masala mikrobi ai is qolaperi chartulia mara ai bolo შუზი გასწილი არა აქვს შევიდეს რაღაცა რეალზე არ გადაგვიტანე ან რომ გადავიტანეთ რაღაცა აიჭრა და ასე შევიდეთ თავიანთ ეკაუნტზე და დაპუბლიშებულია ყველაფერი რეალზე ალბათ მაგრამ თავიანთ ეკაუნტზე დომები არ გაუსვია საქმეში მე შევე ბიგისი არის რომელსაც ამოწმებთ და ეს ყველაზე როგაკეთდება მოიშვა მაშინ დაიშვა Monthly operating report ეს უკვე არის ბიზნეს და კომერციის ნაწილი. საქართველოში არის მერაც მინახავს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დეტალური და სრულფასოვანი რეპორტები არის, სადაც იზომება უნიკალური ვიზიტორებიდან დაწყებული, რომელ კლიენტებს რა არ მოეწონა და როგორ იქა რა თქვა უნიკალური. ყველაფერი იზომება. თუ არ გაზომე აი ბიზნესში დეტალში საერთოდ ონლაინ ბიზნესში აგერ პერფორმანსი და დაგარეგები ჩვენ ამ კომპანიებში შევხვდით ყველაფერს. რამდენი delivery там უბრალოდ ვებსაიტის traffic's by device, by region და აი თვითონ რეპორტი შეიძლება ალბათ საშუალოდ 40 საოპერაციო მეტრი. საოპერაციო ფინანსური ის კიდე საოპერაციო. და სხვანაირად წარმოუდგენელია ამ კომპანიების აი traffic's data management. სტანდარტული internet tools ასე თქვა Google Analytics და Facebook Insights report-ი ეს თქო სტანდარტული რეპორტებია ამას დაზგურულ ყველა ვისაც კონდა შეტება internet business-ის ან website-ის განვითარებასთან ყველა ისაც Dropbox-ი აი Dropbox-ზე მაინტერესებს რამდენი იყენებს Dropbox-ს ან Boxnet, ან Google Drive. მაგალია პედაგოგია. ჩვენ ვთქვით, რომ უშუალოდ პროგრამული პროექტზე, ყველაფერი გვაქვს პროექტზე. შესაბამისად, ფაილების გასვლა, იმეილის გაგზავნა, დამწება, ფეიქის აწყობა, რისკები რომ არის, შეამცირდეს და სხვა. საკმაოდ გამოსადეგი. მაგრამ მათ შორის ასე რომ ჯარებში მოსაწყენი რაღაცეებიც აი Dropbox-ში იქნება და ყველა სხვა ადამიანს აქვს salesman-მა მოაწერა კლიენტთან კონტრაქტს ეს ხო ის უნდა დაასკანიროს ხელმოწერილი და უნდა ადგილოს სპეციალურ ფოლდერში სადაც ყველა დაანჩენის საქმე მიაქვს ამას დოკუმენტაცია უნდა აიქვიოს დასკანერდეს აი მოსაწყენია კიბერია Dropbox-ს როგორ ფუზიგებდა ვირი არ იყო ან წარმოედგინეთ არა. ერეგეთი რაღაც დონემდე საერთია ფია. მე თუ ბევრს დავუშერებ კიდე. ორი ამიტომდე უფასო ასე. მაგრამ აქ ჩემთან გამგონი არა. მაგრამ ის შეიძლება. მე მაგ 200 გიგაბაიტი მაქვს რაღაცას უდიდა. უმეტესობას ანუ ვისინი ხო ყველას შეიძლება ხრომა 4 ანუ 2 გიგაბაიტი უფასო. ხო მაგრამ თუ ბევრი დავუშერებ სხვას? ხო. ფიზიკურ პირებს მეტი არ ჭირდება. თუ ჭირდება, მაშინ კომპანია იყოს და ჩაუდგა. ხო, შემდეგი არის weekly tracking of shared services და მოგერები. ხო, ჩვენ საინტერესო პრაქტიკა დავერგეთ ავტომატ სამი ბლოკი. ეს ჩვენ პროდუქტზე წერს, საკმაოდ საინტერესო არამარტო სტატიებს, არამედ საინტერესო social media sites. Facebook-ი გადაუდა არის mainstream-ი, მაგრამ არ დავალებით სხვა რაღაც ადგილას, კონტაქტზე ჩინური social media, ჩინურა Twitter-ი და LinkedIn-ი. ვთქვი, ყველაფერი მოიწვა და რატო? იმიტომ რომ აი რა ვეთქვი, LinkedIn-ზე არის 10000 ქართველი, უმეტესობა ეს ქართველი.
Საკონტროლო პაკეტი არ არის არც პანაცეა, არც მიზანი უნდა იყოს, ერთ-ერთი მიზანი, რაც შეიძლება ტიპურის გაკეთება, რაც შეიძლება სტრატეგიული ლეგალური. ნებისმიერ ადამიანს, როგორც სხვა მიზანი აწუხებს რაღაც, ანუ უკვე მისა მაიმენდება ინვესტორთა მასში. Da, მეორე, რომ აქსიომატურია უბრალოდ, რომ სოფლიოში ეგრეა. Managementis recalibrația, aia sunt procedură de dalageba, arhevzeț în urmă, gadahtis arhevzeț ce ar fi fost, asta și mai. E scuela feri, ai adres, compania, sau țar, ai nou curios. Ara, bune brevia, i se vezi matara raga se evze, el apara. Da, ce mi-a scos interesul să condes, rău, mi-a clira și eu, să facem, apoi tot s-a pusat, s-a trus aranaclep, strumețara, Fakt, že ty procenty jiného, da, jestli podle perimice, nejde, Ce se întâmplă? Să-l digerim cu
ყველა სხვა ბანკი რაღაცაა. Ei, micinote, roboții da pune de cântărește. Mesaj pe care am obținut-o, orice companie îmi marcă, mai am salvat rezultatele. Da. Așa gasta da, antreprenorul salvează tavarii. Am mecanisme bise, tule bise, atuise ba, magram am avut creativul bise, dar bise atât că ai este sau că se mai multe. Ai leva nu te-am știți. Doar mă opti să ai tot, nu mi-a rămas multe. Nu, mei n-au vise, spun să știu disupși, deci disupși, n-au vise doze, dar tot doriți fi singur. În din acolo era compania, robot super fit, dar va să ne fie cu zahăr, să am de tot ce te-au zis, dar mă se, nu și-au vit, sub să am de tot ce te-au zis, dar se, nu și-au vit, sub să am de tot ce te-au zis, dar mă pot să te-au zis, de vit, în fața de greșeală, să se acum, nu mai te sobă, n-a trebuit internet. Şendek, de acolo, exit-ul Şendek, companie de SmartX-ma, dar s-o redai am niște cam mutuiri, astfel pat, reporting-is națiilis, weekly long-termis, sales long-termis, dacă mă revit, ASV, în un tavar, irați, dacă vă fără, ASV, sigur, titlul Liberty Bank-is pipeline, am învățat, într-o, Andros, banki, ehmareba, da, Liberty Capital, ehmareba, tarian, ciul de companie, s-o, mohtes, იმ მერჩანტების საკონტაქტო ინფორმაციის გაზიარება, რომელიც მათ ჰქონდათ და პირიქით სამშვილდო კომპანიებს, როდესაც ისინი უკავშირდებიან მერჩანტებს, ხდება ეგრეთ წოდებული cross-selling, ანუ ამ მერჩანტების საკონტაქტო ინფორმაციის გაცვლა და ასევე, როდესაც აი ეხლა უკვე, როდესაც რომელიმე ერთი კომპანიის დაყიდვების მენეჯერების კომპანიის დირექტორთან, ისე ლაპარაკება უკვე ყველა პროდუქტზე, რომელიც SmartX-ის შვილობითია და მათ აბარი Am pipeline is gamosenis shemdeg, soret ai am reporting the same notebis, se dakhmarebit, chven davitsqet upro aktivuri shekhodrebi. Da faktiurat staffi ar gazebila, ratsam rasakveli igos, vikavit su nu erti adamian dagoba da, makro da sam sales managerma, protsats chven debit 60 shetavazebas, es shetavazemis raodema gavzardet, dakhvelit sam tveshi, sadats 150. Შემდეგ როდესაც ნუ მარკეტინგის ნაწილმა შევიწუხები, ანუ თავის დროზე საერთოდ ერეოდა ეს ფელიქსის ნუ ანუ შეცდომას უშვებდნენ ზოგი სუბსიდია და ზოგი სოფს ნუ არისოდნენ უცნობადობა ქონდა აბსოლუტურად ორიან პროდუქტს. თუმცა აქაც რა თქმა უნდა მარკეტინგის კომპონენტების გაზიარებამაც გულისხმობ იმას რომ დაუშვათ ლიბერტი ბანკის მომხმარებლებთან ნიუსლეტერების დაგზავნა, ბასტოპების გამოყენება, სუბის ალბათ შეგიჩნევიათ ბასტოპებზე სუბის რეკლამები, მათ შორის ასევე სატელევიზიო რეკლამაც ქონდა გაშვებული სუბზე, ნელ-ნელა და მერჩანტების ფაიფანთან აქტიურ მუშაობა, გამოიწვია ის, რომ ნელ-ნელა ამ პროდუქტის ცნობადობა იმდენად გაიზარდა, რომ უკვე დიდი ნაწილი აქედაც მირეკავდა, ნუ უისხო სუბს. Da, este nevoie, am știut azi vizitau de nuva, trei mai, anu, miliarde de acolo, vreau să vă dau, să merg la cop, da, am vitare cu asta, uite, asta fix, David, mă dai, da, e clar, uite, să am să vă dau, am știut azi, văd, deci aram, atunci, privi și aram, calaș. Nu ușor, ce în ziua gama zelo, ne, da, fluvit, latviani, ce este nevoie, pas, arma de bubi, ușor, bișe de gat, ca i doi discuci, merg, adnul, uite, uite, imanișii, comerțul directorat, da, Asta s-a întâmplat, v-am luat o vizlis, asta am mai casat pe impuls. Da, parte urat, nu ce ne magalitie, ar mai plas, natele magalitie, mi se obușe ideea, mi-a ție, ce nici s-a zis maximum, practica și. Am stale badoba, adaptire badoba, comerțul în drive, de nemic omul e uria, cum a grăbit. Vedea să-i strafa timpul, ai am un arcioveb, Autorii,
ai misie ca să damotca, damtaureba, gashoeba, ăla ia un aclist, harvestis gamosoreba, e proiectul ăsta. Imanis website-is ძალიან ხილეული და რთული relaunch-ი იქნება, იმიტომ რომ website-ი არის ექვსი წელი ძალიან უძველეთი რა ესეც project management-ის პიტოკი არ წერს კოდს, აი ეს კიდე არის. აი ეს კიდე ფიქსავს გამოყენებას. Da, ძალიან ბევრი სხვა უნარჩვევი შეიძლება და ეს პროგრამა შეიძლება საკუთარში. Una catestă titoului tranzacție, romelis, șeizineba, mocoanilor, moapitune, să am restul pe niște amuzine. Oare, ce tu ai coi, mă zi, în pointe, de la ce scuze, de Da, მეორე ჩვენთვის ყოველი ინვესტიცია განსაკუთრებით საინტერესო თუ გავყავართ ან კიდევ უფრო გვაახლოებს ბაზრის რაღაც სეგმენტში ჩვენთვის საინტერესო სეგმენტი ადამიანებს. ხოდა ნებისმიერი ადამიანი რომელიც ონლაინ ან ტაბლეტში ხო პლანშეტზე კომპიუტერში ყიდულობს წიგნებს მერე კითხულობს თუ არა მნიშვნელობა აღარ აქვს ხო აი აი დავით არის დაინტერესებული ძალიან საინტერესო ნიშაა ყველა ჩვენი სხვა ბიზნესისთვის მათ შორის ინერგიისთვის ხელი ხანი ველაპარაკეთ ჩვენ და გიგამ ანუ ჩვენ რო არ მოგატყუოთ დამატებით კიდევ 2 3 4 5 სტარტაპის აი მართვის რესურსი წვიდა დროში რა ჩვენ ამ კუთხეს არ აგვაქვს ის კომპანია თავისუფალია, ოდესმე მოგებაზე გავა თუ ოდესმე გავა, ჯერ არ არის მოგებიანი, მაგრამ აი ესეთი პატარა კროს ინვესტიცია გავაკეთე ჩვენ. ანუ ჩვენ მივიდეთ 5% ბიჯეში და ვთქვათ UGT-ის ergo 1% მარჟში. ეს არის სულ 3 წლის დაფარული გარიგება. ეს არის პირველი ექსპერიმენტი digital content-ში. იქნება კიდევ რამდენიმე გვაქვს მაგაც გარკვეული აქტივები ჯერ როგორ მათ ლეგალიზება შეიძლება რაღაცა და ესეც სერიოზული მართულება იქნება. თუმცა დაწუნებული ვარ ამ ოთახში ვთქვათა მინიმუმ 50% კიდე ერთ-ერთი ჩვენი კონტენტ აქტივი არ აღია და არავე იყენებს შეგვიძლია. ხუდა გულში გვერდო ლეგალიზებული არ არის კომპანია აი ის გაზრა და იქია რაღაც სხვა რაღაცა მოყვა მას მოხდება ლეგალიზება. კავშირი არის, შეგიძლია პიდაპირ მოგწეროთ. ბიზნეს პროექტებთან დაკავშირებით შეგიძლია აპლოდი გააკეთოთ. ფაილები შეგიძლია მელი გამოგზავნოთ. ხო, სანამ რაღაცას მოგწერთ, შეგვიძლია რომ 2 3 გვერდით აიკითხოთ. საკმაოდ ესია დავაგეთ პროექტის ბიზნეს პროექტები და ასევე მოგწერთ ინტერშიპით. Ანუ საერთოდ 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 საერ
ეკლესია ხომ? კიდევ რამე მიგვიყვება. Prezentația și website de website. Просто есть как-то для email за еще и пару дней. Их повезет. Да, вот форма и программы не просто, ну, карт, ничьи, а вот программы стоят. Презент вот, на чори сам компания бизнес, идеалу შემთხვევაში თავის ბიზნეს იდეით და ამ თვითონ ბიზნეს მინიმუმ თვითონ გაცხადებული პლუს არის სინიერ პროგრამისტები ან ლიდერები აი ყველა სხვაში ერთი კითხვა აი თქვენ რამდენს გასჩენია მართლა სერიოზული ამბიცია საკუთარი ბიზნესის დაწყების იმდენად სერიოზული რომ რაღაცა დროით ინვესტიცია და ფულად ინვესტიციას დაკეთებია ანუ მე დავიწყე რაღაც გაკეთება პატარა მარკეტინგული კომპანია გავხსენე ბიზნესის ოფისის წინ ფულში წავა ეს მე პროფესორი მადლობა.